ჯაფარ, აი ესეთი კითხვა იყო შემოსული თავიდან, მე რა გამოჩენა, მაგრამ უბრალოდ ჩავინიშნე და ამიტომ მინდა კითხო. რა წარმოადგენა გაკ ბიზნეს ომბუდსმენზე და ზოგადად ომბუდსმენის ინსტიტუტზე? ან რისი თქმა მინდა, მეცნიერულში ბიზნეს ომბუდსმენები და სხვადასხვანაირი ტიპის ომბუდსმენები ფინანსდებიან სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ანუ ბიზნეს ომბუდსმენს ნიშნავს თუ არ ცდები თავის დროზე ნიშნავდა საქართველოს მთავრობა და ახლაც რომელიღაცა სახელმწიფო მინისტრი ან რაღაცა ეგეთი რაღაცა. მე მგონი კიდევ პრემიერი ნიშნავს. ხო, შეიძლება პრემიერი. ანუ როგორი წარმოადგენა გაქვს პირველი ისეთ უფლებადამცველებზე, რომელიც პირველი ბიუჯეტის ფულით ფინანსდებიან ერთი და მათი წყარო მაინც აბლო ჯამში სხვადასხვა გარანტიების მიუხედავად არის სახელმწიფო ბიუჯეტი და რომელსაც ნიშნავს ის ორგანოები, რომელიც უნდა გააკონტროლოს მე ან მასთან დაკავშირებული ორგანოები. ესეთ ორგანიზაციების ეფექტურობაზე რა წარმოადგენა გაქვს და საქართველოს მაგალითზე შეგიძლია თუ რა თქვა, რომ წარმატებულია? არა, მე არ გონია, რომ ზოგადად ეგეთი ინსტიტუტები საერთოდ უნდა არსებობდეს, გინდა ბიზნეს ომბუდსმენი, გინდა ომბუდსმენი, თუმცა ვერ გააოქვა ფიქრა საქართველოს სამწუხაროდ ომბუდსმენის ინსტიტუცი, იმიტომ რომ რაღაცა დაგვცხებენ ბევრი ვიღაცები. არა, ზოგადად არ გონია, რომ მაგის არსებობას რამე დიდი შინაარსი ქონდეს, არ გონია, რომ საერთოდ რამე ეფექტურობა ქონდეს, მათ შორის საქართველოს მაგალითი თუ რამეს ამტკიცებს, ასევე ამტკიცებს იმას, რომ არ მუშაობს ეგ მექანიზმები. მე მგონია, რომ ვეიციც მჯერა არის ის, რომ ფუნდამენტური უფლებები, რაც არის ადამიანის და მე არ მჯერა ბევრი სხვადასხვა უფლებების, რომელიც მე მიწებებული და ახლა ყოველდღე ქმნიან რაღაც ახალ უფლებებს, ვეიციც მჯერა, რომ საკუთრება, თავისუფლება და სიცოცხლე არის ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, ესენი უნდა იყოს ჩაბეტონებული პირდაპირ კონსტიტუციაში და ისე, რომ იყოს ხელშეუვალი და მორჩა, დამთავრდეს ამისი. და იდეაში სამოქალაქო აქტივიზმი და არასამთავრობო სექტორს ეძახენ, შემდეგ ისინი ისედაც ასრულებენ რაღაც თვალსაზრისით ამ უფლებების დამცველების ფუნქციებს და ამას კიდე დამატებით რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც პრინციპში საქართველოს წინით არის დაკავებული, რომ უბრალოდ იქ იყრის თავს რაღაც ეგეთი ტიპის ინფორმაცია და მე რაღაც ანგარიშს სამზადებს ყოველწლიურს პარლამენტისთვის და სიტყვით გამოდის პარლამენტში და მეტი იდეაში არც არაფერს განსაკუთრებს არ აკეთებს. ხო, შინაარსი არ აქვს რა. მათ შორის, ნუ საქართველოს ბიზნეს ომბუდს ბიზნეს კერა და ჩვეულებრივი ომბუდსმენის ამბავში კიდე ნუ ისეთი უფლებების მონიტორინგი ხდება, რაც რეალური უფლებები არ არის და მოგონილი უფლებები რაღაც კომუნისტური სიგიჟე და რაღაცა იმ განცხადებს აკეთებენ ხოლმე, რომ შრომის უფლებების ხრი მდგომარეობა უნდა გავაუმჯობესო და რაღაცა რაც ინდივიდუალური არსებული უფლება არის.